ვცდები რომ გადავუღო, იმედია სახეზე არ მომახტება. ქუდიაო საჭირო და ესეთი გოგოს ქუდი მათხოვეს და სამივეს ეგეთი გვაქვს. მოკლედ შევხვდებით ზღვაში. ძაღლი რომ ადამიანის საუკეთესო მეგობარი, აქ კიდევ ერთხელ დასტურდება, ეს ძაღლი მოყვება ზღვამდე რომ ჩვენი უსაფრთხოება დაიცვას. აი ეს არის ეს გემი, რომლითაც მივდივართ. ბიჭო, დარწმუნებული ხარ რომ უსაფრთხო არის აქ წასვლა? მე გვეუბნებიან. სათევზაო გემზე ვარ პირველად, მეგობრებო. არც თუ ისე ნელა მიდის სხვათა შორის ეს ნავი. ამ თევზაობის მეთოდის მიხედვით წინა დღეს იყრება სატყუარები ზღვაში და მეორე დღეს უნდა გამოხვიდე და გაიტანო, ასე ვთქვათ, მოპოვებული ნადავლი. საკმაოდ ღრმად არის ჩასული წყალში, ამიტომ ხელით ამის ამოწევა შეუძლებელია. ეს ქვა სიმძიმისთვის იყო ჩაკიდული. მეგობრებო, მე მგონი თევზი დავიჭირეთ. ბიჭო, რამხელა თევზი დავიჭირეთ, რას ამბობ? ეხლა შევეცდები რომ გადავუღო, იმედია სახეზე არ მომახტება. ვაუ! მაგარი დღე გვაქვს, ა? რაღაცა საინტერესო რაღაც დაიჭირა. What is this? რაღაცა გადააგდე. რო წავიდე მთელი გაზით, იმად შეეშლებათ ხელი. ლუდის დროაო, ესე განაცხადა გემის კაპიტანმა. იამას! იამას არის გაუმარჯოს ბერძნულად. ეს არის შხამიანი თევზი, სანამ ცოცხალია თუ შეეხე, მოკლედ ძალიან სახიფათოა. რვა დიდი თევზი დავიჭირეთ და მე მაგალითად ძალიან მიხარია. არ ვიცი რატომ მენდობა, მაგრამ ერთი ხუთი წუთი გავატარებ. დავბრუნდით მეგობრებო, მშვიდობიანად. ამჯერად მართლა დავბრუნდით უკვე ნაპირზე. და აი ესე გამოიყურება, აი. ნუ ეს ერთ-ერთი არის იქიდან რომლებიც დავიჭირეთ. ბუნებრივია ყველა არ შეგვიწვია.